საქართველოს პრეზიდენტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან თანამშრომლობის მემორანდუმს საფორმებს შეთანხმების მიხედვით დაგეგმილია სასტიპენდიო პროგრამებისა და ერთობლივი სასწავლო პროექტების განხორციელება. შეთანხმების ხელმოწერამდე გიორგი მარგველაშვილი უნივერსიტეტში სტუდენტებსა და უმაღლესი სასწავლებლის რექტორს შეხვდა. ნიკა მოლოდინაშვილი ჩაგორთვება ახლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან. ნიკა, როგორ ჩაიარა შეხვედრა? თამთა, საქართველოს პრეზიდენტმა უკვე დატოვა სახელმწიფო უნივერსიტეტის შენობა. მანამდე გიორგი მარგველაშვილმა სიტყვით მიმართა როგორც სტუდენტებს, ასევე პროფესორ მასწავლებლებს და დღეს ასევე ცნობილი გახდა, რომ დაწესდა პრეზიდენტის მერზვიად გამსახურდიას პირველი პრეზიდენტის სახელობის სტიპენდია, რომელიც განკუთვნილი არის უშუალოდ ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის საუკეთესო სტუდენტებზე და როგორც ცნობილი გახდა დღეს თითოეულ წარჩინებულ ამ სამ სტუდენტს წლის განმავლობაში 3-3000 ლარი გადაეცემა. გარდა ამისა, დღესვე გიორგი მარგველაშვილსა და უნივერსიტეტის რექტორს შორის გაფორმდა მემორანდუმი, უბრალოდ უნივერსიტეტსა და პრეზიდენტის ადმინისტრაციას შორის, რომელიც ურთიერთთანამშრომლობას ითვალისწინებს და კონკრეტულად გულისხმობს სხვადასხვა მიმართულებით განათლების ხარისხის ამაღლებას და ასევე ახალი თაობის სრულფასოვანი აღზრდის ხელშეწყობას. სახელმწიფო ყოველთვის უყურებს იმედით იმას, რომ სწორედ აქ ჩამოყალიბდება და განვითარდება ის ახალი მოდელი, ის ახალი პასუხები უმნიშვნელოვანეს კითხვებზე, რომლის წინაშეც მთელი ჩვენი საზოგადოება დგას. ბუნებრივია, გამომდინარე აქედან ჩვენთვის უაღრესად მნიშვნელოვანი ამ ურთიერთობის გარკვეულ მუდმივ თანამშრომლობის ფორმატში მოქცევა. სწორედ ამას ემსახურება ჩვენი მემორანდუმი და სწორედ ამას ემსახურება ამ მემორანდუმის პირველი ეტაპი, ეს არის ზუიად გამსახურდია სტიპენდიის დაარსება. სამივე საფეხურის სტუდენტებს მიეცემა, ბუნებრივია ერთი კრიტერიუმით ვერ შეფასდება ბაკალავრიატის სტუდენტის და დოქტორანტის საქმიანობა, ამიტომ დოქტორანტის საქმიანობაში უფრო სერიოზული კომპონენტი კვლევა იქნება, ბაკალავრიატის სტუდენტებს რა თქმა უნდა სწავლა. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ პრინციპი უნდა იყოს ასეთი, საუკეთესო მაჩვენებლები და ისეთი სტუდენტი, რომელსაც სხვა მსგავსი სტიპენდია არ აქვს, რომ მეტნაკლებად ისეთი ადამიანებსაც ჰქონდათ მხარდაჭერა, რომლებსაც ჯერ სხვა სტიპენდია არ მიუღიათ. რაც შეეხება თანხას, ჩემთვის რამდენად არის ცნობილი, სავარაუდოდ თითოეული სტიპენდია განისაზღვრა 3000 ლარის ოდენობით. მე ვარ დოქტორანტი ფილოლოგიური მიმართულების და აქედან გამომდინარე პრეზიდენტის ეს ინიციატივა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის როგორც ფილოლოგიური მიმართულების დოქტორანტისთვის და ზოგადად ფილოლოგიური მეცნიერების სტუდენტებისთვის, რადგან ეს იქნება ჩვენთვის უფრო მეტი მოტივაცია, სტიმულაცია ჩვენი სამეცნიერო აქტივობისთვის და მივესალმები პრეზიდენტის ამ ინიციატივას. დღეს ცნობილი გახდა ასევე შეხვედრის დასრულების შემდეგ, რომ საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზუიად გამსახურდიას სახელობის სტიპენდია უკვე წლის ბოლომდე ამოქმედდება. მადლობთ, ნიკა. ნიკა მოლოდინაშვილი საუბრობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან.